სამოქალაქო განათლებისა და პედაგოგთა გადამზადების პროგრამის ფარგლებში დღეს შემაჯამებელი ღონისძიება გაიმართა, სადაც აჭარის რეგიონის 91 პარტნიორ სკოლაში პროგრამის ფარგლებში წლის მანძილზე გაწეული მუშაობის შედეგები წარმოადგინეს. პროგრამის ფარგლებში სამოქალაქო განათლების საგნის პედაგოგთა გადამზადებაც მოხდა, რადგან სკოლები აღნიშნული საგნის მასწავლებელთა ნაკლებობას განიცდიდნენ. შეხვედრაზე სკოლის მოსწავლეების მიერ სამოქალაქო პროგრამის ფარგლებში განხორციელებული პროექტებიც შეაჯამეს. აქვე ითქვა, რომ მსგავსი პროგრამა მომავალშიც უნდა განხორციელდეს. მონაწილეების თქმით, როგორც მუშაობის პროცესში გამოვლინდა, აჭარის მაღალმთიანეთში სკოლებს შორის დიდ პრობლემას ქმნის კომუნიკაციის, კერძოდ კი ინტერნეტის არარსებობა. პროგრამა ამერიკული ორგანიზაცია PH International-ისა და USAID-ის დაფინანსებით ხორციელდება. ყველა სკოლის სამოქალაქო განათლების, ჩვენი პარტნიორი სკოლის სამოქალაქო განათლების პედაგოგმა გაიარა ტრენინგი. გაიარა ყველა 800 პედაგოგი ყავს გადამზადებული. გაიარეს სკოლის ადმინისტრაციის წარმომადგენლებმა, დირექტორებმა ეს ტრენინგი, იმიტომ რომ პედაგოგების ინტერესი იყო, რომ ადმინისტრაცია იცნობდეს, რა სწავლობენ, რას აკეთებენ, სად დადიან. პროგრამის ფარგლებში დაიბეჭდა, გამოიცა და დარიგდა დამხმარე სახელმძღვანელოების სამოქალაქო განათლების. ერთადერთი, რაც ჩვენ პრობლემას გვიქმნიდა, ინტერნეტ კავშირები მაღალმთიან რაიონებში, იმიტომ რომ სოციალური მედიის გამოყენება მოზარდებმა ისწავლეს, იციან რა დიდი მნიშვნელობა აქვს მას და ხშირად ფერხდება ხოლმე მათთან კავშირი მხოლოდ ინტერნეტ